მოგესალმებით ყველას, ვინც უსმენთ ჩემგან გახმოვანებულ ჩემივე მოთხრობებს. რა თქმა უნდა, არ მქონდა იმის მოლოდინი, რომ ძალიან ბევრი ხალხი შემოვიდოდა და ნახავდა ამას და ამას ჰქონდა მიზეზი, რატომაც ვფიქრობდი ასე. სოციალურ ქსელში და ისეთ ცხოვრებაშიც და გარეთ ჩვეულებრივ რაღაც ნეგატიური ფონია. ადამიანები ერთმანეთს ძალიან ესეთი ცუდად ეპყრობიან და უფრო მეტად ჩანს სიძულვილი. ჩემი გამოსვლა სწორედ იმან განაპირობა, რომ რაღაცა იქნებ ჩემი მოგრძალებული წვლილი შემეტანა იმაში, რომ როგორც მწერალს, როგორც მორალურად გამართული შემოქმედების პატრონს, რაღაცა მაინც ოდნავ რაღაც მაინც შემეჩერებინა ეს პატარა მცირედი პროცენტით მაინც ეს პროცესი. მადლობა ვინც შემოხვედით, რა თქმა უნდა, ვინც მოისმინეთ, ვინც მოიწონეთ. მაგრამ ერთი რამე მინდა გთხოვოთ, იცით, ამის გაზიარება რომ მოხდეს და ამის მოწონება უფრო მეტად გავრცელდება და ძირითადად ეს მოემსახურება იმ ადამიანებს და მათთვის იქნება უკეთესი, ვინც დაღლილი მოდის სამსახურიდან და არა აქვს თავი, რომ მაგალითად ახლა ალია საიძე იბეჭდება ერთ-ერთი მოთხრობა ჩემი ღამის კეთილშობილი განგსტერი და იმის წაკითხვა მინდა დავიწყო ახლა. ხო და არა აქვს იმას თავი, რომ მაგალითად წაიკითხოს, ხო? მოსმენით შეიძლება მოусმინოს და ჭირდება მას სულიერი საზრდო და მისთვის იქნება უკეთესი. მეორე კატეგორია კიდე და ყველაზე დაუცველი კატეგორია და ყველაზე მისახედი ადამიანები ესენი არიან მოხუცები, რომლებსაც შეიძლება ვერ შეძლონ ასევე წაკითხვა და ამათვისაც შეიძლება რომ გავაკეთოთ ეს სიკეთე. მე სხვა არაფერში არ მჭირდება, მე რომ ეს დამჭირვებოდა 30 და 35 წლისაც ვიყავი და იმის შანსი ყოველთვის არსებობს ადამიანისთვის, რომ ვთქვათ, სადღაც რაღაცაში მიიღო მონაწილეობა, მაგრამ ჩემი აზრით მწერლისთვის არ არის, ვთქვათ, გამართლებული, რომ სხვა რაღაც საკითხებში ჩაერიო. ყველამ თავისი საქმე უნდა აკეთოს. ასე მჯერა მე და ასე მოვაღწიე მე, აგერ 60 წელს გადავცდი და ვფიქრობ, რომ კიდევ და კიდევ ხალხთან მივიტანო ჩემი შემოქმედება, აი ამ გაგებით, რომ მე რაც ცხოვრებას გავიარე, რაც ვნახე, ჩემი გამოცდილება გაუზია, რომ ვიღაცას იქნებს, ვინმე სასოწარკვეთილებას ავაცდილო, იქნებ ვიღაცას ის შიმშილის გრძნობა დავაძლევინო, იქნებ უსახლკარობისგან სასოწარკვეთილებაში რა ქვია გამზადებულ ადამიანს მოვაბრუნო და უბიძგო შემოbrunებისკენ და 1000 რამე. მწერალს ბევრი რამე შეუძლია, ხო? თუ კი ის ფიქრობს კითხველზე. მაგრამ რა ვიცი, თქვენ განსაჯეთ ეს ყველაფერი, ის გაზიარებას თქვენზე მომინდვია და ის მოწონებაც და ყველაფერიც, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მე ახლა ვერ ვილაპარაკებ მე ის და ეს, მაგრამ მე რაც დავინახე, რაც მოვისმინე და ძირითადად რაც განვიცადე, ის დავწერე. ეს არის მთელი ჩემი შემოქმედება. ახლა დავიწყებ მე კითხვას და ნაწილ-ნაწილ წავიკითხავ ამას, რა თქმა უნდა, გაზეთის საიტს მე ვერ გავასწრებ, იმიტომ იქ იბეჭდება და მე ნელ-ნელა გავუყვები და ერთი თავი, მეორე თავი და ასე შემდეგ და მივყვები ამ გაზეთს და წავიკითხავ ამ თითო დაბეჭდილ თავს. მას ქვია ღამის კიდევ მეორე კეთილშობილი განგსტერი და თუ რატომ დავარქვი, ამასაც შეიტყობთ და ნახავთ
თქვენ თავად. ასე რომ დავიწყოთ კითხვა. მეტროდან ამოცულმა ახალგაზრდა მამაკაცმა ასიოდე ნაბიჯი უსიცოცხლოდ გაიარა და იქვე ახლოს მდებარე პარკში მოჩრდილული ადგილი მოძებნა. შემდეგ ნელი მოძრაობით მხარზე გადაკიდებული ჩანთა მოიხსნა და ხის მოგრძო სკამის ნაპირზე ფრთხილად დადო. ის იყო თავადაც უნდა ჩამომჯდარიყო ზურგიან სკამზე, რომ დაღლილი მუხლები გაეშალა, რომ ამ დროს უკანა მხრიდან ადამიანის საქცევის, უпроსწორად მიწაზე დაცემის ხმა მოესმა. მამაკაცი უმალ შემობრუნდა, რომელმაც რამდენიმე მეტრში შუახნის გულწასული ქალბატონი დაინახა. ის უხერხულად დაცემულიყო ძირს და მოეჩვენა, რომ მთელი სხეული უთრდოდა. კაცი წამში გაჩნდა მის გვერდით. ქალი შეასწორა და ჩანთის მოსატანად გაიქცა, რათა თავქვეშ ამოედო მისთვის. ჩანთას რომ დასვდა, მისი ჯიბიდან წყლით სავსე ბოთლიც ამოიღო და ქალბატონთან მიერბინა. დასველებული ხელით წყლის წვეთები სახეზე მიაპყურა და მეორე ხელით მოწყვეტილი კისერი შეუმაგრა. ამასობაში მათ გარშემო ხალხს მოეყარა უკვე თავი, რომელთა მიერ ხმამაღლა გამოთქმული აზრი, თუ როგორ უნდა მოსულიყო გულწასული გონს, ჩოჩქოლში გადაზრდილიყო. რას დამყურებთ, შეუძახა მათ ახალგაზრდამ, რომელიც სიცხისაგან ჩახუთულ ჰაერს ქალს სახესთან უნიავებდა. ერთ-ერთი მეტროში მაინც გაიქეცით და სასწრაფო დახმარების ბრიგადა გამოიძახეთ. არ არის საჭირო, სასწრაფო გამოძახებულია, წარმოთქვა შუახნის თმაშევერცხლმა მამაკაცმა, რომელიც იმავე წამს შემოუერთდა იქ შეკრებილ ადამიანებს. ამ დროს გულწასულიც გამოგონდა და ნახევრად გახელილი, მიბნედილი თვალებით ჯერ მის წინ ჩამოხლულ ბიჭს შეხედა, რომელიც კვლავ უნიავებდა სახესთან და შემდეგ იქ თავმოყრილ ადამიანებს. სასწრაფო დახმარების ბრიგადაც მალევე მოვიდა და ავადმყოფი მანქანაში გადაიყვანეს. დადგინდა, რომ სამსახურიდან მომდინარე დაღლილმა ქალბატონმა აუტანელ სიცხეს ვერ გაუძლო და ჟანგბადის უკმარისობისაგან გონება წაერთვა. იმის მიუხედავად, რომ თითქოს აღარც კი იყო საჭირო ქალბატონის სტაციონარში გადაყვანა, დამატებითი კვლევებისთვის ექიმებმა მაინც ასე გადაწყვიტეს. სამედიცინო საწოლზე მწოლიარე ქალმა ღიმილიანი სახით მადლობა გადაუხადა ახალგაზრდას, რომელიც თავის მხრივ ბოლომდე არ მოსცილებია მას გვერდიდან. მანქანა დაიძრა და მასთან ერთად ნელ-ნელა მიწყნარდა ყველაფერი. ადამიანებიც დაიშალნენ. ბიჭიც დაუბრუნდა თავის სკამს, თავისივე ჩანთით. ცოტა ხანში მას ის მამაკაცი მიუახლოვდა, რომელმაც განაცხადა, რომ სასწრაფო დახმარება მან გამოიძახა. გამარჯობა, უთხრა მან ბიჭს და ხელი გაუწოდა. გამარჯობა, წარმოთქვა ახალგაზრდამ და ხელი შეაგება უცხო მამაკაცს. მე კონსტანტინე მქვია, ჩაილაპარაკა კაცმა. ამ შენობაში ვმუშაობ. მეორე ხელით იქვე მდგარ მაღალ შენობაზე მიუთითა. ჩემი ოთახის ფანჯრიდან გიყურებდი, როგორ მიეხმარე იმ ქალბატონს და მაშინვე აქეთ გამოვემართე. რა გქვია? გიგა მქვია, უპასუხა ბიჭმა. რომელი მხრის კაცი ხარ? კითხა მამაკაცმა და სკამზე ჩამოშდა. ლეჩხუმელი ვარ. ვა, ერთი მხრიდან ყოფილ ვარ, გაუხარდა კონსტანტინეს და უფრო გახალისდა. გულიანი ადამიანი თუ მოიქცეოდა შენ დარად და მართალი გითხრა, ისე ვერ გავატარებდი ამ ამბავს, რომ არ გამეცანი. რა ვიცი, ყველა ადამიანი ასე მოიქცეოდა ალბათ. უბრალოდ ახლოს ვიყავი და მე მივასწარი სხვებს. უხერხულად დაიბუზა ბიჭი. კონსტანტინემ ამაზე არაფერი უპასუხა. თავი მიაბრუნა და მის გვერდით მშდარ ახალგაზრდას სერიოზული გამომეტყველებით კიდევ ერთხელ დააკვირდა. შემდეგ უკვე დახრილი თავის სინანულით რამდენჯერმე გააქნია და თითქოს თავისთვის უფრო ჩაილაპარაკა. კი, წესით ასე უნდა იყოს, მაგრამ ჩვენ ვნახეთ სხვებიც. რამდენიმე წამს მდუმარებამ დაისადგურა, რომ ისევ კონსტანტინემ დაარღვია მათ შორის არსებული სიჩუმე. ბოდიშს კი ვიხდი, მაგრამ ჩანთით ხელში ხარ და თბილისში მცხოვრები არ უნდა იყო, არადა არც სოფლიდან ჩამოსულს გავხარ. ბიჭს სახეზე ეწერა დაღლილობაც და უიმედობაც, ამიტომ შეჰპედა უცხო ადამიანს ამის თქმა და თან იმ გამომეტყველებით, რომ ყველანაირ გაჭირვებაში მზად იყო მისი თანადგომისთვის.
ეს გიგამაც შეამჩნია და ალალად უპასუხა. 2 დღის წინ დავბრუნდი რუსეთიდან. სათანადო ბინა ჯერ ვერ ვნახე და სასტუმროში ვათევ ღამეს. ისეთი ახლობელი და თუნდაც ნათესავი არავინ მყავს, რომ შევაწუხო. ალბათ გამოჩნდება რამე. დაამთავრა მან, არც თუ ისე იმედიანი ხმით. სიჩუმემ ახლა უკვე 9 წუთს მაინც გასტანა, რომელიც კვლავ კონსტანტინემ დაარღვია. სანამ რამეს იტყოდა, ის ფეხზე წამოდგა და ახალგაცნობილ ადამიანს მიმართა. აქ დამელოდე, მაქსიმუმ 10 წუთში დავბრუნდები. უთხრა წასასვლელად გამზადებულმა კონსტანტინემ, მხარზე მსუბუქად დაადო ხელი და იქვე მდგარი მაღალი შენობისკენ აჩქარებული ნაბიჯით გაემართა. ის მალე დაბრუნდა და გიგას ბაღის წინ გაჩერებული თავის სამსახურებრივი ავტომანქანისკენ გაუძღვა. მანქანამ ერთ-ერთ რესტორანში მიიყვანა ისინი, სადაც სუფრა ნახევრად უკვე გაშლილი იყო მათთვის. საათ ნახევარს მაინც შემორჩნენ მაგიდასთან ერთმანეთის მოპირდაპირედ მჯდარი 2 ახალგაცნობილი ადამიანი, რომელთა შორის ასაკობრივი სხვაობა 20 წელზე ცოტა მეტი იქნებოდა. გარეთ კვლავ მანქანა ელოდათ, რომელმაც ქალაქის ერთ-ერთ გარეუბანში ერთ უზარმაზარ კორპუსთან მიიყვანა ისინი. აბა, გადავედით, წარმოთქვა რიხით კონსტანტინემ და რესტორნიდან წამოღებული საგანგებოდ შეკრული მოზრდილი ქაღალდის პაკეტს დასწვდა. გიგამაც მოიგდო მხარზე თავისი ჩანთა და სადარბაზოში შესულ კაცს მიჰყვა უკან. ლიფტი მეხუთე სართულზე გაჩერდა. კონსტანტინემ ერთ-ერთ კარს გასაღები მოარგო და ბინაში შევიდნენ. ეს შენობა აღმასკომის დაქვემდებარებაში არსებული სარეზერვო კორპუსია, რომელიც მოულოდნელად უბინაოდ დარჩენილი იგულისხმება ბუნებრივი მოვლენების დროს. მოქალაქეებისთვის არის დროებით საცხოვრებლად განკუთვნილი. ამ ბინას კი აღმასკომის ის თანამშრომლები იყენებენ, რომლებსაც პერიოდულად ადგილზე უწევთ მუშაობა. ახლა ცარიელია კორპუსი და ეს ბინას არავის სჭირდება. ასეც რომ არ იყოს, სხვას მოახერხებდით რამეს, სიცილით თქვა კონსტანტინემ. ჰო მართლა, აქ საჭმელია და მაცივარში შეინახე, თორემ გაგიფუშდება. მე ხვალ თუ არა ზეგ მაინც გამოვჩნდები. თუ ამ ხნობაში რაიმე დაგჭირდება, ეს არის ჩემი სახლის და სამსახურის ტელეფონის ნომრები. მაგიდაზე თავისი სავიზიტო ბარათი დადო. საღამოს 6-ის მერე მოვალ, როგორც გითხარი, ან ხვალ, ან ზეგ. აგერ გასაღები. აგერ ტელეფონები და ესეც ფული. იქნებ რამეში დაგჭირდეს. არა, ფული მაქვს. მაგიდისკენ წაიწია გიგა. არა უშავს, გამოგადგება რამეში. ხელით შეაჩერა კონსტანტინემ და წასასვლელად გაემზადა. აბა, კარგად იყავი. დროებით დავემშვიდობოთ ერთმანეთს. აქ არავინ შეგაწუხებს. გარეთ გასვლის შემთხვევაში ავტობუსები და სხვა სამარშრუტო ტრანსპორტი რეგულარულად მოძრაობს. რუსეთში თუ გაიგნე გზა, აქაც არ გაგიჭირდება. დაამთავრა კონსტანტინემ და შეხვედრამდე დაემშვიდობა. დარჩა გიგა 4 ოთახიან გაწყობილ ბინაში. აგი კონსტანტინემ უთხრა, რომელ ოთახშიც გინდა იქ მოისვენეო. ფიქრებში წავიდა ახალგაზრდა კაცი და მისაღებ ოთახში დივანზე ხელებ გადაშლილი გადაწვა. სულ ცოტა ხნის წინ გონების რომელიღაც კუნჭულში საგანგებოდ დატყვევებულ სიხარულს ერთიანად გაუხსნა კარი და მის არეალში არსებული ყოველი ნერვული დაბოლოება სათარეშოდ გადასცა. მის ფიქრებს, რომელიც კმაყოფილების გრძნობით საკუთარ ბედს მიახლებოდა, სულში ზეიმად წარმოდგენილი სიხარული ძვირფასი აკომპანიატორივით მისდევნებოდა უკან. კეთილი ადამიანისგან გამოსულ მადლს ღმერთის წონის, რადგან შენ მისი გაზომვა და აწონვა ანგარებაში გადაგაგდებს. შენი ვალი მისგან გამოწვეული სიამოვნების მიღებაა მხოლოდ, რომელიც სიცოცხლის არსის, ფასის შეცნობაში უნდა დაგეხმაროს. სწორედ ასეთ ნეტარებას მისცემოდა გიგა, რომელმაც მოსასვენებელ საწოლამდე როცა მიაღწია, შუაღამე უკვე კარგა ხნის გადასული იყო. მეორე დღეს დილასაც უჩუმრად ჩაევლო და ბალიშიდან თავი მძიმედ რომ წამოსწია, საათიდან მომზირალ შუა დღეს შეეჩეხა პირდაპირ. უსიამოვნოდ მიატრიალა სახე გვერდით და უილაჯოდ წამოდგა. მართალია სხეული
თითქოს მოშვებულად მოუჩანდა, მაგრამ სამაგიეროდ რამდენიმე დღიან მომქანცველ რეჟიმში მომუშავე კუნთებს დასვენება უკვე მოესწროთ. სტუმარი მოწესრიგდა და სანამ სახლიდან გავიდოდა, სამზარეულოს ფანჯრიდან ერთმანეთზე მიჯრით მდგარ მაღალ კორპუსებს თვალი გადაავლო. შემდეგ წამიერად ჩაფიქრდა. თავისი მდგომარეობა კიდევ ერთხელ გაიაზრა, რომ ფიქრები კონსტანტინესკენ გაექცა და მისი სიტყვები ჩაესმა. ხვალ თუ არა, ზეგ აუცილებლად მოვალ, ოღონდ 6 საათის მერე. გიგამ კარი გამოიხურა და კიბეებს ნელა დაუყვა. მას აღარ ჰქონდა საძებარი ღამის გასათევი, ამიტომ ქალაქში მშვიდად გაისეირნებდა და 6 საათამდე დაბრუნდებოდა. იმ დღეს კონსტანტინე არ გამოჩენილა. მეორე დღეს კარზე კაკუნი მოესმა გიგას. ღიმილიანი სახით გაემართა შემოსასვლელისკენ, მაგრამ ზღურბთან ის მძღოლი შერჩა, რომელმაც აქ მოიყვანა. ბატონი კონსტანტინე დაბლაგელოდებათ, რომელმაც დამიბარა, რომ აიღოთ თქვენი ნივთები და ჩვენთან ერთად წამოგბრძანდეთ. მანქანაში მოგიცდით, უთხრა მძღოლმა და უკან გაბრუნდა. გიგამ ყველაფერი სწრაფად მოიმოქმედა და დაბლა რომ ჩავიდა, მანქანიდან გადმოსული კონსტანტინე დაინახა, რომელიც სადარბაზოდან მის გამოჩენას ელოდა. ჩემს მეგობარს გაუმარჯოს, შესძახა კონსტანტინემ და გიგას გადაეხვია. ახლა ჩვენ წავალთ ერთ ადგილზე და ვფიქრობ, უკმაყოფილო არ უნდა დარჩე, უთხრა და თან მანქანის ღია კარისკენ მიუთითა. მანქანა დედაქალაქის მთავარი პროსპექტის შუა ნაწილში, ყველაზე ცენტრალურ და პრესტიჟულ ადგილზე, ერთ-ერთი საცხოვრებელი კორპუსის წინ გაჩერდა. წავედით, წარმოთქვა კონსტანტინემ გიგას გასაგონად და შენობის შესასვლელს სადარბაზოში შეუწყვა. 3 სართული რომ აიარეს, წინა მძღოლმა ერთ კარს გასაღები მოარგო და უკვე შიგნით შესულმა ხელის გაშლით სტუმარს მიმართა. მობრძანდი, კეთილი იყოს შენი ფეხი ჩემს ოჯახში. გიგა ცოტა არ იყოს შეცვალა და წამიერად შედრკა ზღურბთან, მაგრამ მასპინძელის ვაჟკაცურ და კეთილშობილურ გამომეტყველებას რომ შეხედა, თავდახრილმა მოწიწებით შეაბიჯა შიგნით. ეს ჩემი მეუღლეა, ქალბატონი მარიამი, რომელმაც საუცხოო კერძები მოგიმზადა. დღეს ჩვენ ერთად ვისადილებთ და ამიერიდან ყოველთვის ასე იქნება. შენ ჩვენთან იცხოვრებ, როგორც ჩვენი ოჯახის სრულუფლებიანი წევრი. ამაზე მე და ჩემმა მეუღლემ ვისაუბრეთ და ორივეს ერთნაირი აზრი გვაქვს. მიგვიღე როგორც მეგობრები ან თუნდაც სისხლისმიერი ნათესავები. მართალია ჩვენს ურთიერთობას წმინდა სულიერი საწყისი აქვს და ეს არის ყველაზე აღმატებული, მაგრამ ამ ყველაფერს იმიტომ გეუბნები, რომ ახალ გარემოსთან ადაპტირება გაგიადვილდეს. ხედავ ალბათ, კონსტანტინემ ხელების გაშლით მიმოატარა თვალი მისაღებ ოთახს, რომ ჩვენი სახლი საკმაოდ ღარიბულად გამოიყურება, მაგრამ მადლობა ღმერთს, რომ არც გონებრივად ვართ ღარიბები და მეტადრე არც სულიერად. ჩემი მეუღლე ერთ-ერთ ძალოვან სტრუქტურაში მუშაობს და რესპუბლიკის მასშტაბით საკმაოდ მაღალ თანამდებობას იკავებს. აქვე გეტყვი, რომ არც ჩემი სამსახურია ასე იოლად ხელწამოსაკრავი, გაეცინა კონსტანტინეს და მომღიმარ მეუღლეს გადახედა. ახლა კი ყველაზე მთავარი, წარმოთქვა შედარებით უფრო სერიოზული სახით და აივანზე გასასვლელ დიდ შუშებიან კართან მივიდა, რომელიც პროსპექტს გადახურებდა. ის ნახევრად ზურგით იდგა ოთახში მყოფი გიგასა და მეუღლისაგან და თითქოს თვალგაშტერებული გასცქეროდა ქუჩის გადაღმა მდგარ მაღალ ისტორიულ შენობას. ერთ წუთს მაინც გასტანა დუმილმა ოთახში, რომ ოჯახის უფროსიც შემობრუნდა. გიგა, შეიძლება ცოტა უხერხულ საკითხს უნდა შევეხო, მაგრამ როგორც ოჯახის წევრმა ეს უნდა იცოდე. თითქოს გაუჭირდა კონსტანტინეს საუბარი, მაგრამ როგორღაც იპოვნა საკუთარ თავში ძალა და განაგრძო. მე და ჩემს მეუღლეს საკმაოდ მაღალი ხელფასები გვაქვს და ოჯახში კვების პრობლემა არასდროს არ არის. ამიტომ ჩვენი უდიდესი თხოვნა იქნება, რომ პურია, იმის მოტანაზეც კი ნუ იფიქრებ. აქ იქნება ყველაფერი და იქნება ყოველთვის ჭარბად. შენ კი ჩვენთან იცხოვრებ იქამდე, სანამ შენი საცხოვრებელი გექნება, არა ქირით. ეს შეთანხმება არასოდეს არ უნდა დაირღვეს, რადგან იქიდან დაიწყება ჩვენი მეგობრობის რღვევაც. დროთა განმავლობაში, როდესაც ჩვენს ოჯახს კარგად გაიცნობ და ეს მოხდება ძალიან მალე, ჩვენგან ასეთი მოთხოვნა უცნაურად აღარ მოგეჩვენება. ახლა ვნახავთ ოთახს, სადაც შენ მოიწყობ
შენს კუთხეს. კონსტანტინე მისაღები ოთახიდან გავიდა, რომელსაც უკან მიხვდნენ მარიამიც და გიგაც. მან ერთ საძინებელს გვერდი აუარა და სამზარეულოში გავიდა. მოზრდილი სამზარეულოს ბოლოში ორი კარი იყო, რომელთაგან ერთი გადიოდა პატარა აივანზე, რომელიც კორპუსის ეზოს გადაჰყურებდა, ხოლო მეორე იმ საძინებელი ოთახის შესასვლელს წარმოადგენდა, სადაც გიგა უნდა დაბინავებულიყო. ოთახი მართალია პატარაა და ნანებით თქვა ოჯახის უფროსმა და თან დაამატა, ნეტავ კიდევ მქონდეს ფართი, უკეთესს მოგიწყობდი. მან კიდევ ერთხელ მოათვალიერა იქაურობა და განაგრძო. აქ ერთი საწოლია, ტანსაცმლის კარა და მაგიდა და ორი სკამი. ეს საძინებელი ჩვენი შვილის, ლუკას ოთახია. მეორე გასაშლელ საწოლსაც შემოვიტანთ, შედარებით პატარაა და იმაზე ლუკა დაწვება. კარგი ბიჭია, მგონი შეეწყობით ერთმანეთს. ხან მეგობრებთან რჩება ხოლმე, ზოგჯერ გვიან მოდის, ერთობიან ახალგაზრდები, მაგაც სასრას გაიგებ. ჩვენ დროს სულ სხვანაირად იყო, რას ვიზამთ? კაცობრიობის გონებრივ ევოლუციას და მეტადრე საზოგადოებრივ ცვლილებებს ერთი კონკრეტული ადამიანის შეხედულებები ვერ განსაზღვრავს. მორალური თვალსაზრისით, როგორი მისაღებიც არ უნდა იყოს ის. ახლა კი დროა ვისადილოთ და პარალელურად დანარჩენსაც მივხედავთ. ხელების გაშლით წარმოთქვა მან და სამზარეულოში გავიდა. იმ საღამომ ძალიან გულთბილ ვითარებაში ჩაიარა. სუფრას დიდხანს შემორჩა ორი მამაკაცი, რომელთაგან უფროსი ღვინით ყოველ ჭიქის შევსებისას ლაღათს თავაზობდა მართლაც შესანიშნავად მომზადებულ უგემრიელეს კერძებს. სტუმარი კი მაინც უხერხულად გრძნობდა თავს, რაც აშკარად ეტყობოდა კიდეც. ცხოვრების წესის ასეთი უეცარი ცვლილება ყოველთვის იწვევს დაბნეულობას. ჭკვიანი ადამიანი რეალობას კი აღიქვამს, მაგრამ კარგავს თუნდაც ახლო მომავლის განჭვრეტის უნარს, თუ რა შედეგს გამოიღებს დღევანდელი მდგომარეობა ხვალ. დადებითიც და უარყოფითი მოვლენაც, ეიფორიაც და შიშიც ერთნაირად მოქმედებს ხსენებული უნარის დაკარგვაზე. ასეთი რამ მხოლოდ იმ კატეგორიის ადამიანებს არ ემართებათ, ალბათ წმიდანებს, რომლებსაც კარგად აქვთ შეთვისებული სახარებისეული შეგონება, ნეტარ იყვნენ მშვიდნი, რამე თუ მათ დაიმკვიდრონ ქვეყანა. გიგას შემთხვევაში კი აუცილებლად უნდა გავყვეთ მის ცხოვრებას, რათა გავიგოთ, ამ ოჯახთან მისი ურთიერთობა რას შეცვლის, შეიძლება თუ არა მის გონებაში წარმოდგენილი მანამდე არსებული ღირებულებათა სისტემა, ან და მისი დამოკიდებულება საზოგადოებასთან. მომავალი ზოგადად შეუცნობელია და შორეულ პერსპექტივებს ჩვეულებრივი ადამიანი ვერც ისე მისწვდება და ვერც ასე, მაგრამ არსებობს ისეთი დადებითი მოვლენები, რომლებმაც თავისი არსით შეუძლებელია უარყოფითი შედეგი გამოიღოს, რატომ და ყველაფერი წარმოსდგება ერთი მარტივი ფორმულიდან, მოყვას ის მიმართ უანგარო სიყვარული, არასოდეს შობს ბოროტებას. ღამის პირველი საათი იქნებოდა, გიგამ თავის საძინებელი ოთახის კარი რომ შეაღო, შიგნით არავინ ჩანდა, ლუკა ჯერ არ მოსულიყო. ორი საწოლი იდგა, ერთი დიდი, ხოლო მეორე შედარებით პატარა ზომის. როგორც უთხრეს დიდ საწოლში მისთვის იყო ლოგინი გაშლილი, გიგამ კარი მიხურა და სკამზე ჩამოშდა. ამ ყველაფერს რომ შეხედა, გაიფიქრა, რომ ამ ოჯახის შვილი უნდა დაწოლილიყო გასაშლელ პატარა საწოლზე, როცა მანამდე იქ იწვა, რომელიც ახლა მას მიაკუთვნეს. წამიერ უხერხულობას გონებაში ღვინომაც მისცა ბიზგი და ლოგინები გადააადგილა, რის შემდეგ მშვიდად გაიხადა ტანსაცმელი და პატარა საწოლში მოთავსდა. იმ ღამეს ლუკა არ დაბრუნებულა. არც მეორე ღამეს გამოჩენილა. კონსტანტინე და მისი მეუღლე დილით ადრე მიდიოდნენ სამსახურში და გიგას საუზმეზე არ ეხმიანებოდნენ, არ აღვიზებდნენ. მას ჰქონდა სახლის გასაღები და ნებისმიერ დროს შეეძლო გასვლას და შემოსვლაც, ასევე საუზმის და სადილის მირთმევაც. გავიდა 3 დღე. მიუხედავად ამ მცირე დროისა, გიგასა და მასპინძელ ცოლ-ქმარ შორის იდეალური ურთიერთობა ჩამოყალიბდა. ეს განაპირობა ერთმა რამემ, უსახლკარო და
უცხო ადამიანი მათ მიიღეს გულით, დიდი გულით და ასე დადგა მეოთხე დღე, რომელსაც მოჰყვა ღამე. გიგამ იმ საღამოს ადრე დაიძინა, შუაღამისას თავისით გამოეღვიძა, რომ ცოტა ხანში სამზარეულოში ფეხაკრეფით მოსიარულე ადამიანის ფეხის ხმა მოესმა. ინსტინქტურად მიაყურა, რომ ოთახის კარით შემოიხსნა და შუქიც იმ წამსვე აინთო. გიგამ თავი წამოსწია და კარის მიმართულებით გადაიტანა ყურადღება. ზღურბლზე იდგა საკმაოდ გამხდარი, მაგრამ წელში გამართული ყმაწვილი, რომელსაც მოკლე სახელოებიანმა ისურში დაძარღული და დაკუნთული მკლავები მოუჩანდა. არწივის მზერასთან ერთად ჭკვიანური გამომეტყველება ვაშკაცურ იერს უფრო მატებდა. გარეგნული მონაცემებით, ანუ მთლიანობაში წარმოადგენდა ადამიანს, რომელიც ყველანაირი რთული მომენტისთვის ყოველ წამს მზად უნდა ყოფილიყო. ერთი შეხედვით, თითქოს და ამ უმკაცრესი გამოხედვიდან, მისი თვალების შორეულ წიაღში მაინც მოსჩანდა გულმოწყალების სხივი, რომელიც ყმაწვილ კაცობაშივე უკვე შემდგარ პიროვნებას უდიდესი შარმის ეფექტს ანიჭებდა. როდესაც ის თავის ოთახში შემოვიდა და შეცვლილი დახვდა, იქაურობა არ შემკრთალა, თუნდაც მოულოდნელად უცხო ადამიანის დანახვაზე. უბრალოდ თვალები გაუფართოვდა და ნაუცბათევი კეთილი გამომეტყველებით იკითხა: შენ ალბათ სტუმარი ხარ, ხომ? კი, სტუმარი ვარ და გიგამ ჰქვია. შენ კი ალბათ ლუკა ხარ, მიუგო საპასუხოდ გიგამ და საწოლზე ჩამოშდა. მერე სტუმარს მაგ პატარა საწოლზე გაგიშალეს? იკითხა კვლავ გაკვირვებით და უკვე სერიოზული სახე მიიღო ლუკამ. არა, რა თქმა უნდა, ლოგინები მე გადავაადგილე, ისე რომ მათ ეს არ იციან, მობოდიშების ტონით თქვა გიგამ. არა და ჩემი მშობლები ასე არ მოიქცეოდნენ და უცხოდ მომეჩვენა მათგან ეს, ჩაილაპარაკა ლუკამ და დაამატა: უნდა გადავაადგილოთ ლოგინები ისე, როგორც დედაჩემმა გაშალა. ერთი წუთი არ იგრძნო თავი უხერხულად. მე სამზარეულოში გავალ, შენ მანამდე ადექი და ამ საქმეს რომ მოურჩებით, ცოტა ხნით ჩამოვსხდეთ და გავეცნოთ ერთმანეთს, თუ ძალიან არ გეძინება, უთხრა ღიმილით ლუკამ და ოთახიდან გავიდა. კი, ახლავე ავდგები, წარმოთქვა მაინც უხერხულ მდგომარეობაში მყოფმა გიგამ და საწოლიდან ასადგომად წამოიწია. ლოგინების გადაადგილებაში ლუკა უფრო აქტიურობდა, რადგან გრძნობდა, რომ სტუმარი მორიდებულად იქცეოდა. ესეც ასე, ამოთქვა კმაყოფილმა ლუკამ, როდესაც საქმეს მორჩნენ. შემდეგ სკამზე ჩამოშდა და გიგასაც ანიშნა, რომ ის ნამჯდარიყო. რამდენიმე წუთის განმავლობაში ჩვეულებრივი გაცნობითი ხასიათის საუბარი წარიმართა მათ შორის. აღმოჩნდა, რომ ლუკას ბევრი ლაპარაკი არ ყვარებია და მეტადრე უაზრო კითხვების დასმა. შეიძლება ითქვას, ურთიერთობაში ის ძალზედ მოზომილი და გაწონასწორებული ადამიანი გამოდგა, რადგან თავისი არცერთი სიტყვით და თუნდაც მოქმედებით სტუმრის ოდნავი დაძაბულობაც კი არ გამოუწვევია, ხოლო როდესაც გიგამ თავის ინიციატივით თქვა, რომ ცოტა ხანს ალბათ თქვენთან ვიცხოვრებო, ლუკა ფეხზე წამოდგა, მხარზე ხელი დაადო და ალალი გამომეტყველებით ასეთი რამ უთხრა: გიგა ძმაო, ყველაფერი გასაგებია. ეს ოთახი აქამდე ჩემი საძინებელი იყო. ამის მერე კი ჩვენი საძინებელი იქნება. ჩვენ აქ ვიცხოვრებთ ერთად, როგორც ძმები და ვიცხოვრებთ იქამდე, სანამ ეს ბინა იქნება აქ და ჩვენ ვიქნებით ცოცხლები. შეიძლება ზოგჯერ ღამით მე ვერ მოვიდე რაიმე მიზეზის გამო, მაგრამ არასოდეს არ ვიფიქრო, რომ ეს შენს გამო ხდება. კი, მითხრა მამა შენმა ამის შესახებ, თქვა თავდახრილმა გიგამ. ძალიან კარგი, გცოდნია უკვე ჩემი ცხოვრების დაახლოებითი რეჟიმი, წარმოთქვა გახარებულმა ლუკამ, ხელი გაუწოდა და თან დაამატა: მოკლედ, ამ წუთიდან ჩათვალე, რომ ძმები ვართ. მე რომ ჰაერზე არ ვლაპარაკობ, ამაში დრო დაგარწმუნებს. ახლა კი მოვისვენოთ. ხვალდილით ადრე ვარ წასასვლელი. საღამოს ვეცდები, რომ ადრე მოვიდე და აღარ გაგაღვიძო. ორივეს გაეცინათ და ასე დამთავრდა მათი ურთიერთგაცნობა, რომელიც მომავალში უამრავი ფიქრისა და განსჯის საფუძველი გახდება. გადიოდა დღეები. ლუკა თითქმის ყოველ დღე მოდიოდა სახლში დასაძინებლად და ცდილობდა, რომ არ დაეგვიანა.
ნახევარი თვე მიიწურა და ამ ხნის მანძილზე მხოლოდ ერთი დღე იყო, რომ ღამით არ მოვიდა. სამაგიეროდ მეორე დღის პირველ ნახევარში შემოირბინა, გიგას უთხრა არ გეწყინოს ღამით რომ ვერ მოვედიო და მალევე წავიდა. იყო ღამეები, როცა ისინი საუბრობდნენ. ლუკა ძალიან სიტყვაძუნწი ახალგაზრდა აღმოჩნდა და საუბარს ყოველთვის მოსმენას ამჯობინებდა. გიგას მიმართ მის დამოკიდებულებაში აშკარად ჩანდა რაღაც ინტერესი, რომელიც მისი მხრიდან განსაკუთრებულ პატივისცემაში გამოიხატებოდა. ოჯახიც ბედნიერი იყო, რომ ლუკა არა მეგობრებთან, არამედ სახლში ათევდა და ეს ოჯახური იდილიაც ადვილად შესამჩნევი იყო. ერთ საღამოს ლუკა გვიან მოვიდა. გიგა უკვე იწვა, მაგრამ არ ეძინა. მან უჩუმრად გაიხადა ტანსაცმელი, დაწვა, ხელები თავქვეშა მოიწყო და ჭერს მიაპყრო მზერა. შუქი შეგნებულად არ ჩააქრო, როცა შენიშნა, რომ გიგასაც ეღვიძა. მოხდა რამე? იკითხა მისკენ შებრუნებულმა გიგამ. არაფერი ძმაო, აღმოხდა ოხრასავით ლუკას, რომელსაც ჭერისთვის თვალი არ მოუცილებია. რაღაც უჩვეულოდ გამოიყურები, კვლავ დაარღვია წამიერად ჩამოწოლილი სიჩუმე გიგამ. ლუკამ გაშტერებული თვალები აამოძრავა, შემდეგ შუბლიოდნავ შეჭმუხლა და თითქოს თავისთვის ჩაილაპარაკა. როგორც მითხარი, შენ დედმამის გარეშე გაიზარდე? კი, მიუგო გიგამ და უფრო ინტერესით მიაჩერდა მის მოპირდაპირე კედელთან მწოლიარე ადამიანს, რომელიც ისევ იწვა თავქვეშ ხელებამდებული და მაღლა იყურებოდა. მომიყევი, რა მოგცა უდედმამო ბავშვებთან ერთად ცხოვრების გარკვეული წლების გატარებამ, ან თუ რაიმე გამოყვა იქიდან ისეთი ხასიათს გულისხმობ, რაზეც ფიქრობ, რომ სხვებისგან განგასხვავებს? იკითხა ლუკამ ისე, რომ გიგასკენ არ შებრუნებულა. გიგამ ბალიშზე მიდო თავი და თვალები მექანიკურად მიმოატარა ოთახის კედლებს. რამდენიმე წამი გახდა საჭირო იმისათვის, სანამ იგი საკუთარ ფიქრებს მორიგ ჯერზე კიდევ ერთხელ გააგზავნიდა თავის შორეულ წარსულში, იმ წარსულში, საიდანაც თავად მოდიოდა. მზრუნველობას მოკლებულ ბავშვთა სახლში განაგრძო მან, მოქმედებდა ასეთი წესი. საუზმეზე, სადილზე და ვახშამზე, როდესაც მივდიოდით, მწკრივში დაწყობილი ბავშვები, სასადილოში შესვლისთანავე მშვიდად ვიკავებდით ადგილებს. თითოეულ მაგიდასთან იყო 4 ადგილი და ამდენად საჭმელიც 4-ვე მხარეს იყო დანაწილებული. როგორც არ უნდა მოგენდომებინა, სხვის საჭმელს ვერ მიითვისებდი, რადგან შენი კუთვნილი შენს წინიდო. ამავე დროს ამ ყველაფერს აღმზრდელი მასწავლებელი აკონტროლებდა. მრავალი წლის განმავლობაში ასეთი წესით ცხოვრებამ ხასიათში ჩამოვიყალიბა ერთი მთავარი რამ. თანასწორუფლებიანობის პრინციპი და მაგრძნობინა, რომ ყოველი ადამიანი ერთნაირი უფლებებით უნდა სარგებლობდეს. რა თქმა უნდა, ცხოვრებაში ეს ასე არ ხდება და ამის გამო საზოგადოების მიმართ ნდობა დავკარგე, მაგრამ ის, რაც ინტერნატმა მომცა, თუნდაც მაგ სახით, სამუდამოდ დარჩა ჩემში. რაც შეეხება იმას, თუ რა გამომყვა იქიდან, მაგასაც გეტყვი. გიგას აზრები ბავშვობის წლებში დაბორიალობდა, სახეზე კი ღიმილი შეჰყინოდა და თვალები ერთი მიმართულებით გაშტერებოდა. იქ ყოფნის პერიოდში განაგრძო იმავე ტონით მან, ყოველთვის ოცნებობდი კარგ საჭმელზე, მაგრამ წარმოიდგინე, რომ არც კი ვიცოდი როგორი იყო ის. ჩემნაირად ოცნებობდა ყველა სხვა ბავშვი და ეს იყო ხშირად ჩვენი საუბრის მთავარი თემა. იქიდან წამოსვლის დღიდან, თუ კი მოხვედრილ ვარ სადმე, საუცხოო კერძებით წარმოდგენილ სუფრასთან მაბატიე, მაგრამ პირველი ლუკმიდან დაწყებული, ბოლო ლუკმით დამთავრებული ძალიან მიჭირს მისი ყელში გადასვლა. მიჭირს, რადგან ვიცი, რომ იმ მომენტში სადღაც არიან ბავშვები, რომლებიც საჭმელზე ოცნებობენ. უფრო მეტიც, მხოლოდ სადილის მირთმევა კი არ მიჭირს, არამედ დამნაშავედ ვგრძნობ თავს. ეს გრძნობა ვერაფრით ვერ მოიცილე, თუმცა არც მიცდია მის გარეშე ცხოვრება, აი რა მომცა მე იქ გატარებულმა წლებმა და რა გამომყვა იქიდან. დაამთავრა გიგამ და ლუკასკენ მიაბრუნა თავი. ლუკა ამასობაში ცალგვერდზე წამოწოლილიყო, იდაყვი ისევ თავქვეშა მოედო და გიგას მიშტერებული გულისყურით უსმენდა, როცა ის საუბარს მორჩა, ლუკა ძველ მდგომარეობას დაუბრუნდა, გულაღმა გადაწვა და ცოტა ხნით თვალები მოხუჭა.
2-3 წუთი დუმილმა მოიცვა, რომ ამ დროს სიჩუმეში მისი ხმა გაისმა. მეც ვიყავი უპატრონო ბავშვთა სახლში რამდენიმე წელი. გიგას გაკვირვებისაგან თვალები გაუფართოვდა და ისევ მისგან დაელოდა გაგრძელებას. შენ როგორც ვიცი, შვილი მოხვდი იქ და ბუნებრივად მიეჩვია იქაურ გარემოს, განაგრძო ლუკამ. იქვე ჩამოყალიბდი და ის რეალობა აღიქვი შენს ცხოვრებად. ჩემი სიტუაცია სხვაგვარადაა, ანუ მე უკვე მოზრდილი ბიჭი ვიყავი, როცა ბავშვთა სახლში მიმიყვანეს. ჩემმა მშობლებმა ეს ფაქტი იმით ახსნეს, რომ ორივე სახელმწიფო სამსახურში იყო და ჩემი აღზრდისთვის დრო აღარ რჩებოდა. აქედან გამომდინარე, იფიქრეს, რომ მე გზას არ ავცდენოდი და გადაწყვიტეს ეგრეთ წოდებული გარდატეხის წლები იქ გამეტარებინა. ეს ის დროა, როდესაც კარგად ვიცი რა არის სახლი და ამასთან მშობლებთან ერთად ცხოვრება. აი ეს ვერ გადავიტანე. სახლის და მშობლების მოწყვეტას ჩემი გონება ვერაფრით შეეგუა. დღემდე მღრღნის იმის გახსენება, როდესაც განუმარტოვდებოდი ხოლმე და ვტიროდი. ასეთი მომენტი დღეში ხან რამდენჯერმე მქონდა. არავის ვაჩვენებდი ცრემლს, მშიშარა რომ არ ვგონებოდი ვინმეს. მართალია ყოველ კვირას მნახულობდნენ და საჭმელი და ტკბილეული მოჰქონდათ ჩემთვის, მაგრამ ის პერიოდი მაინც ცხოვრების კოშმარად მექცა. პარალელურად იძულებული ვიყავი აღმექვა რეალობა და პირველი, რაც თავიდანვე თვალში მომხვდა, იყო ის, რომ მე ყველაზე კარგად მეცვა. ჩემს გარშემო იყვნენ ბავშვები ჩამოძონძილი ტანსაცმლი, დამშეულები და გაუბედურებულები, როდესაც აუარება საჭმელს მომიტანდნენ ხოლმე, ვცდილობდი არ მეჭამა, რათა მათი წასვლის შემდეგ ბავშვებისთვის დამენაწილებინა. ყოფილა შემთხვევა, მე აღარაფერი დამრჩენია, ერთი კამფეტიც კი. ვიცოდი, რომ იქიდან როდისმე წამოვიმყვანდნენ და ისევ სახლში ვიქნებოდი მშობლებთან, მაგრამ იქ იყვნენ ისეთი ბავშვები, რომლებსაც ქვეყანაზე არავინ ჰყავდათ. ახლა, როდესაც ვფიქრობ, თუ რა მომცა ბავშვთა სახლში გატარებულმა წლებმა, უკვე ვიცი, რომ ეს არის უქონელი და უპატრონო ადამიანების მიმართ ალბათ გულის სიღრმემდე შეცოდების უნარი. არ გამოურიცხავ მსგავსი უნარი მაინც ჩამომყალიბებოდა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ასეთი ძალით ამის შეგრძნება მხოლოდ იმ გარემოში გატარებულ წლებს შეეძლო. აი ეს მივიღე მე იქიდან, ხოლო რა გამომყვა? ლუკას ამ ადგილზე საუბარი გაუჭირდა. ერთი ხელით შუბლი მოისრისა და შემდეგ მოკლედ შეჭრილ თმაზე გადაისვა. ჩანდა, რომ გონებაში რაღაცა სჯიდა, რომ ამოთქვა კიდეც. იქნებ არცღის ამაზე ლაპარაკი. ამის თქმა იყო და თითქოს ბურანიდან გამოერკვაო. ისე მიაბა თავის მონოლოგს ბოლოს ათქმელი. გიგა ძმაო, ახლა დავიზინოთ. ისედაც გამოგაფხიზლე. მაგრამ არა უშავს, უფრო უკეთ გვეცოდინება ერთმანეთის ხასიათი. ხვალდილით ადრე უნდა გავიდე. საქმე მაქვს. ჩაილაპარაკა ჩუმა და კედლისკენ იბრუნა პირი. ლუკა დაღლილი ჩანდა და მალევე ჩაეძინა. გიგამ კი შუქის ჩაქრობიდან 1 საათის განმავლობაში თვალი ვერ მოხუჭა. განარა გამოაყოლა ბავშვთა სახლმა ხასიათში ისეთი, ლუკას მისი თქმა რომ გაუჭირდა, იქნებარც გაუჭირდა და მოერიდა ამის აფიშირებას, 1000 ფიქრი უტრიალებდა გიგას თავში და გულს იმით იმშვიდებდა, რომ დრო აუცილებლად გამოამჟღავნებდა ამ ყველაფერს. ცხოვრება კი ჩვეული სტილით მიდიოდა. ოჯახის ახალი წევრით შეეგუა აქაურ წესებს. მთავარი კი ის იყო, რომ მარიამი და კონსტანტინე საკუთარი შვილივით ეპყრობოდნენ მას, თუმცა კონსტანტინე ცდილობდა მასთან მეგობრული ურთიერთობა უფრო ჰქონოდა. ამიტომ სადაც მიდიოდა სტუმრად, გიგასაც აუცილებლად იახლებდა ხოლმე თან. ერთ საღამოს მან გააფრთხილა გიგა, რომ მეორე დღეს მიწვეული იყვნენ სუფრაზე, სადაც ხელოვანი ხალხი და ძირითადად პოეტები იქნებოდნენ. შაბათი დღე იყო. კონსტანტინე და გიგა დილიდანვე საგანგებოდ მოემზადნენ და როცა წვეულების ადგილზე მივიდნენ, სტუმრებს უკვე სუფრასთან უხმობდნენ. 50-მდე ადამიანი იქნებოდა. მაგიდები ერთი დარბაზის ტიპის ოთახში იყო გაწყობილი. იქ წარმოდგენილი აუარება საჭმელ-სასმელი იმას მიანიშნებდა, რომ სტუმრები ნაღდი ქართველი და პურისჭამელი ხალხი უნდა ყოფილიყო. დაიწყო ტრადიციული სუფრის მსვლელობა, აირჩიეს თამადა და მისი მოადგილე, გახურდა კეიფი და შეთმა გონებაც, რომელსაც მოჰყვა ექსპრომტად დაბადებული ლექსებით ერთმანეთში გადაძახილი. ამ ყველაფერმა კი გაგრძელება ჰპოვა სერიოზულ კაფეაში.
გიგა გაოცებული შეჰყურებდა თავის გვერდის მცდომ კონსტანტინეს, რომელიც ამ პროცესში გაბედულად შეიჭრა. უამრავმა ადამიანმა კაფიაში დამარცხება აღიარა და მარათონს გამოეთიშა. ბოლოს დარჩა 4 მამაკაცი, რომელთაგან ერთ-ერთი იყო კონსტანტინე. რატომღაც სამივე ფინალისტი მას უპირისპირდებოდა, მათგან 2 იბრძოდა ერთად და 1 ცალკე. რამდენიმე წუთი ტრადიციისამებრ მორიგმა სადღეგრძელო წაიღო, რის შემდეგაც ფინალური ორთაბრძოლა განახლდა. მოპირდაპირე მხრიდან პატარა ფურცელზე დაწერილი ექსპრომტი კონსტანტინეს მხარეს გადმოდეს. სულ ეს არის, გადაიხარხარა კონსტანტინემ და სიცილეთვე მიაყოლა. თქვენ რატომ არ წამიკითხეთ? ალბათ თქვენვე სუსტად გეჩვენათ და მიტომ. კარგი,ახლავე გიპასუხებთ, მიმართა უფრო იმას, რომელმაც ფურცელი გადმოაწოდა. 1 წუთიც არ იყო გასული, იმღვე ფურცლის უკანა მხარეს რაღაც მიაწერა და გიგას უთხრა, რომ ყველას გასაგონად წაეკითხა. ისიც წამოდგა და წაეკითხა. მე რაღა არ მომხედრია, ჭიქა ბოთლი და ხელიცა, არაფრის არ მეშინია, გზაზე რომ შამხვდეს დევიცა, გურიკოს კარგიც და თუ გაახურებ შენიცა. სუფრასთან მსხდომმა ადამიანებმა სიცილით გამოხატეს ასეთი ფრთიანი სიტყვების მიმართ დამოკიდებულება, რასაც მოჰყვა გურამისა და მისი მეწყვილის ხელების აწევა დამარცხების ნიშნად. ამასობაში სუფრის რომელიღაც ადგილიდან ვიღაცამ დაიძახა, მე ვაგრძელებ. ეს ის ბოლო ფინალისტი იყო, რომელსაც ამ წამოძახილის შემდეგ კონსტანტინემ მიმართა. არ გირჩევ. დამამთავრებელი დარტყმის შენს თავზე მიიღებას თორე ვფიქრობ, კაფიას სამარადისოდ შეიძულებ. გამარჯვებას მოწყურებულ მამაკაცს თავისი მეტოქის სიტყვები ბოლომდე არც მოусმენია, ისე გამოაცხო მორიგის სისულელე და ფურცელი კონსტანტინესკენ გამოაფრიალა. ეს ხალხი თავად არ კითხულობს თავის დაწერილს და მე რატომ უნდა წავიკითხო, მათი ნაცოდვილარი ჩაიმუხუნა ნაადრევად გამარჯვებული სტონით მან და ის გამოფრიალებული და თეფშებს შორის ჩავარდნილი ფურცელიც გადმოაბრუნა სუფთა მხარეზე. რატომ არ კითხულობ? მოაძახა ექსპრომტის ავტორმა, როდესაც შენიშნა, რომ ოპონენტი ახლის წერას შეუდგა. კონსტანტინეს ყურადღება არ მიუქცევია მისთვის. რამდენიმე წამში გიგას კვლავ გაუწოდა ქაღალდის მონაჭერი და უთხრა, ადექი ახლა ჩემო პატარა მეგობარო და რაც შეიძლება მაღალ ხმაზე წაიკითხე. ერთ კუპლეტიანი ლექსის წახდაკითხრად გიგა რომ ადგა, სუფრის ყველა წევრი უკვე გასუსული იყო. რომა და ასეთი კაცი, ვინ თქვამ ასეთი მითია, თვალებს არ დაახამხამებს, რომ მისცეთითია. სუფრასთან ისეთი სიცილი და გნიასი ატყდა, რომ ადამიანების სიცილით ჩაოსება ცრემლებამდე მიდიოდა. ამ დროს რომა საიდან გაიპარა და რა დროს ვერავინ შენიშნა, ხოლო როცა მოიძიეს, ეზოშიც კი აღარ იყო. ასე დამთავრდა ის არაჩვეულებრივი საღამო. კონსტანტინე და გიგა სანამ სახლამდე მივიდოდნენ, კაფიას მიმდინარეობის დეტალებს იხსენებდნენ და იხოცებოდნენ სიცილით. სახლში რომ შევიდნენ ასეთ ნოტაზე, კონსტანტინე მიკითხა, არა, რომა ისე როგორ გაიპარა თვალი რომ ვერავინ მოსცხო, ამის თქმა იყო და სიცილმაც ახალი ძალით იფეთქა მათში. რა გჭირთ ხალხო? გაოცებული შეჰყურებდა მარიამი. ხან ერთ გადაფიჩინებულს და ხან მეორეს. რა დალიეთ ამისთანა და სად იყავით ამნაირ ადგილზე? კარგახანია ასეთი მხიარული დღე არ მქონია. მიუგო მარიამს მეუღლემ. მიწასთან გავასწორე ხელოვნების ეგრეთ წოდებული ელიტარული მოღვაწეები. კიდევ კარგი პოეზიის მთლამამები არ ჩაერთნენ ამ საქმეში, თორემ ამაღამ მათი ნახევარი მაინც დაიხოცებოდა ინფარქტით. რა ცოდვას ავწდით, კაცო? ისევ სიცილი და მხიარულება, რომელიც იმით დამთავრდა, რომ ცოტა ხანს პრესას გადახედეს და შემდეგ დასაძინებლად გაეშურნენ. გავიდა გარკვეული დრო, შემოდგომის გრილმა ამინდებმა ადამიანები აიძულა, შესაბამისად შემოსილიყვნენ. სკოლებში და უმაღლეს სასწავლებლებში სწავლა განახლდა. ზაფხულის სიცხეს გარიდებული ხალხის დაბრუნდა და ქალაქი ახალი ენერგიით შეივსო. ქუჩებში საქმიანი ადამიანები სჭარბობდნენ და დედაქალაქიც ერთიან მოფუსფუსე და მოძრავ ორგანიზმად ქცეულიყო. კონსტანტინეს გიგასთვის სამსახური ეშოვნა თავის დაქვემდებარებაში არსებულ ერთ-ერთ განყოფილებაში, სადაც მოქალაქეთა მიერ შემოსული წერილებისა თუ სხვა სახის საჩივრების ჟურნალში გატარება ევალებოდა. ცხოვრება კი მათ ოჯახში
ძველებური სტილით მიდიოდა იმ განსხვავებით, რომ ლუკა გაცილებით დროს ატარებდა სახლში და ღამეებსაც იშვიათად ათეოდა მეგობრებთან. ამას ჰქონდა ერთი მიზეზი, მან გიგა მიიღო ისეთ ადამიანად, რომელსაც სჯეროდა, რომ მისი შეხედულებებისა და თუნდაც მდგომარეობის სწორად აღქმა შეეძლო. ეს კი მომდინარეობდა დარჩენილი იმ გრძნობიდან, რომელსაც ბავშვობაში სიმარტოვისა და დაუცველობის განცდა ტოვებს მხოლოდ. ასე იქცა ამ ოჯახში შემთხვევით მოხვედრილი გიგა, ამავე ოჯახის ძალზედ გულშათხრობილი წევრის, ლუკას სულიერ მესაიდუმლეთ. ლუკა სულიერ ასპექტში ბოლომდე გახსნილი იყო მასთან, თორემ თავისი ცხოვრების წესზე და მით უმეტეს ყოველდღიურობაზე არასოდეს ლაპარაკობდა. მას თავისი მდგომარეობა აიზულებდა, რომ ადამიანებთან გარკვეულწილად დისტანცირებულიყო, რადგან ხვდებოდა, რომ მისი გაგება ამ კუთხით ბოლომდე არავის შეეძლო. ასეთი გაუცხოება მშობლებთან მიმართებაში თვალშისაცემი იყო, რასაც ეს უკანასკნელი ძალიან განიცდიდნენ, რადგან ამ პრობლემის მოგვარების არანაირი გზა არ მოსჩანდა. პირიქით, ხსენებული გაუცხოება ზოგჯერ დაპირისპირებაშიც გადადიოდა, ძირითადად მამა-შვილს შორის. ამგვარ სიტუაციაში ლუკა ყოველთვის თავდახრილი იდგა ან იჯდა და მამისთვის არასოდეს შეუბრუნებია ერთი სიტყვაც კი. ძალიან იშვიათად, მაგრამ იყო მომენტები, როდესაც მამისაგან წამოსული შეურაცხმყოფელი სიტყვების შემდეგ ლუკა თავს წამოწევდა და შეხედავდა ხოლმე მშობელს. ამ თვალებში იყო მთელი თავისი ცხოვრებისეული სევდა და ნაღველი. მამის მიმართ მოკრძალება, პატივისცემა და სიყვარული, ხოლო მის წიაღში სადღაც შორს მოსჩანდა ერთი კითხვა, რომელიც მიუხედავად თავისი სიშორისა, სახის გამომეტყველების ფონს საგრძნობლად ცვლიდა, რადგან ის ზურგს უმაგრებდა თვალებში ჩამდგარ სევდას და ნაღველს. ეს კითხვა მხოლოდ ერთი სიტყვით გამოიხატებოდა, რომელიც ასე ჟღერს: რატომ? ამ ერთ სიტყვაში იყო მოქცეული მთელი მისი განვლილი ცხოვრება ვიდრე დღევანდლამდე, ანუ ასეთი შედეგით. მათ შორის თითქმის ყოველთვის იდგა ერთი ადამიანი, ეს იყო დედა, რომელიც ხან გაშმაგებულ მეუღლეს შეხედავდა სერიოზული სახით და ხან შვილს. მან ერთადერთმა იცოდა ყველაზე უკეთ, რომ შვილი მათგან უკვე ძალიან შორს იყო და ოჯახის უფროსის მიერ წამოწყებულ ყოველ ასეთ ბრძოლას, რომელიც ქართულ ტრადიციებზე უფრო გადიოდა, დამორჩილებოდა მისი ვაჟი ქვეყანაში აღიარებულ წესებს და ეცხოვრა მათთან ერთად ჰარმონიულად, მხოლოდ უკუშედეგის მომტანი იყო. და აი, ამ დროს ისმის ყვირილი, ვინ ხარ შენ, რომელიც ანგარიშს არ გვიწევ ამ ხელა თანამდებობის ხალხს და დაეთრევი აღმა-დაღმა ვიღაც ქუჩის მაწანწალებთან. ისინი ჩემი კლასელები და მეგობრები არიან. მეგობრები და უმრელები არიან. ჩაილაპარაკა ლუკამ ჩუმად და ნახევრად წამოსწია თავი, რათა მამის ეს განრისხება ოდნავ მაინც ჩაეცხრა. სწორედ აქ ჩახედა დედამ შვილს ღრმად სევდანარევ თვალებში, რომელმაც ისეთი გამომეტყველება მიიღო, რომ წესით მას აუცილებლად უნდა გახსენებოდა ის მომენტი, როდესაც ლუკა უპატრონო ბავშვთა სახლში პირველად დატოვა. მაშინ შენობას კარგად გამოცდენილმა მარიამმა რაღაც მომენტში უკან გაიხედა ეზოს უზარმაზარი ჭიშკრის გისოსებზე ორივე ხელით ჩამღაუჭებულ ბავშვს. სახე ამ გისოსებს შორის ბოლომდე მიებჯინა, რათა დედისთვის სანამ თვალს მიეფარებოდა, აცრებლებულს მანამდე ეყურა. თითქოს ეს გაახსენდა მარიამს და თავი დახარა. ის საბოლოოდ მიხვდა, რომ მათი შვილთან დაშორება იქიდან დაიწყო და მაშინ გაღრმავდა, როცა ლუკა უკან მიბრუნდა და მშობლებთან იზოლებით დაცილებული ახალ გარემოსთან ადაპტაციას შეუდგა. სადაც მოხდა კიდეც მისი მორალური ფორმირება. ახლა კი რა, შვილი დგას ბიოლოგიური მშობლების წინაშე, მაგრამ სულიერად მათგან ძალიან დაშორებული, რომელთა დასაახლოებლად მოშოლიებული ტრადიციები ძალზე უსუსურად გამოიყურება. მამას კი ეს არაფრით უნდოდა ერწმუნა, უпроსტորად ეფიქრა, რომ შვილი მისგან უკვე შორს იყო და ამ აზრების გასაფანტად დაჟინებით მოითხოვდა
ოჯახური წესების აღსრულებას მისგან. მხოლოდ მარიამი იდგა უხმოდ. ის ჭკვიანი და მიზანდასახული ქალბატონი იყო და გრძნობდა, რომ შვილთან ურთიერთობაში რაღაც უნდა შეეცვალა. მან ერთხელ კიდევ შეხედა დაკვირვებით ვაჟს და თითქმის გადაწყვიტა, რომ ახლებურ გზას დასდგომოდა მასთან ურთიერთობაში. გავყვეთ უკან ამ სევდიანი წარსულის ადამიანებს და ვნახოთ, როგორ წარიმართება მათი შემდგომი ცხოვრება. წამოდი ლუკა, მხარზე ხელი მოხვია გიგამ, რომელიც შეეცადა, რომ რაღაც ფორმით დამთავრებულიყო ეს არაფრის მომტანი აყალმაყალი. ლუკამ ერთხელ კიდევ შეხედა მშობლებს, თითქოს დედაზე გააშტერა ცოტა ხნით თვალი და გიგას გაჰყვა. ხვალ სტუმრებს ველოდებით, ნათესავებს, მიაძახა ოთახიდან გასულ ლუკას მამამ. კოლეგა პროფესორებიც ეხლდებიან უნივერსიტეტიდან. შენს ნახვას მოისურვებენ და არ დაიკარგო, იცოდე. აქ შევწყვეთ პირველ თავს ალიას საიტზე დაბეჭდილ პირველ თავს და შემდეგ ნუ გადავალ მე დავდებ კიდე მეორე მესამე თავს და ასე შემდეგ. და როგორც გითხარით, ქალბატონებო და მატონებო და ძვირფასო გამომწერებო, გააზიარეთ, კიდევ გიმეორებთ, იმიტომ კი არა, რომ მე მჭირდება ეს, არამედ იმიტომ, რომ შეიძლება ვიღაც ეძებს რამე ისეთ წასაკითხს, რომლითაც რაღაც გარკვეულ სულიერ საზრდოს მიიღებს. დიდი მადლობა ყველას, რომ ერთმა დაგლოცოთ და ბედნიერებას გისურვებთ.